Mogesalme bitki de vertical obiectivi ganagzobs gătește el de radio mauțca blobas cu un ucorepta usment studia numărul 1 serțeati de acțiunea sau urtertobot clau Mariam Guchașul da Georgi Castrade și Mogirtit. Când ați mișa am națiile zilitat curat grevas da utnub să cartolos imediat droibite da samșoblos modpetel teritoriebs abhazeța de egreț o debul samhret oseț. Mimo vihilat conflictis tațrebis tavar pactorebs da gresarsebul vitarebasa ceva paset. Subolodan Rodavic, cu trevandeli, vitarebidan, Abhazetis de facto prezidenti, Batonib Jania, Chavida, Minsk și Sada Chehodra Gamarta, Alexandru Lukashenkosan, Belarusis prezident, Abhazeti Amdrom de Arugia Rebia, Rogor Suverenul Zahemcipo, Tumca Ucraina și Dacia Bulis, Saumari Mokpede Bebișemdek, S. Or, lider șoris, comunicații, Ucue Meore Shemtheva. Tavda Pirulat, Lukashenko Chavida, Bichuintis, Bazaze, Romasac, Ruseti, Mistuis Gadasac, Sematit, Hosta, Ambobstrom, Sarčota Periocitski, Bichuintis, AS, Sakurorto zona, soret mate cu tnodat, tunca abhazur sa zogadoiba și arsebuli, nebata heludan gamum dinare, gergerobit abhazur regretodobul parlament, gadat cu etileba, am agaractan dacă au și rebit armii uhia. Soret am agarac zeșet gașehodra, argada ucetau s Lukashenko, sahmelutu sa zgoari, egretodobului ruset abhazuri, da is zguit șevida am teritoriaze, șehodri șemde abhazur presa, media sa zogadoiba zgaucita molodinirom belarusi. Aghiarebis snabici gadat gandat, tunca Minsk mai sarga aketa da, ez da dastur da svačoriz gushin gamartuli shekhvedris shemdegats. Belorusi araperse ambobs aghiarebasan dakavshirebit, upro metits ukvirs kartuli mkharis protesti, am pirdapir dialogtan dakavshirebit, romelsats egro tsodebuli abkhazuri mkhare da belorusi atsarmoebs da usaqvedurobs kidevats, mekhom tkuenshi da politikur sakmeebshi arverebi da arts aakashvili zhamtvolobis gomareobit vinteresebi mains da mains da tkuens mogvetsit tavisupali შეხვედრები შესაძლებლობა ო ეწინათ თბილისის პოზიცია. Ჩვენ სკოლას გაგვიკვირდა მაგალითად მას შემდეგ რაც 2008 წლის აგვისტოს დამლევს რუსეთმა მიიღო გადაწყვეტილება ეღიარებინა საქართველოს ორი ტერიტორია დამოუკიდებლად, ყოველს ჰქონდა მოლოდინი რომ ბელორუსი იქნებოდა მეორე სახელმწიფო რომელიც ამნაბის გადადგამდა, თუმცა მისკმა ეს მაშინაც არ ქნა. Და დღესაც მოკლედ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას oficialurat ხარს უჭერს მეორე საკითხი არა ოფიციალური შეხვედრები და ის განსაკუთრებით სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობის გაღრმება რომელსაც ამ შეხვედრებზე რომელიც შესაღებად ამ შეხვედრებზე საუბრობენ ხოლმე. Რაც შეეხება ომის დაწყების პერიოდს ჩვენ გადაცემაში არაერთხელ მიმოგვიხილავს გვისაუბრია შეგვეძლო თუ არა ამ ომის თავიდან აცილება რა შეცდომები იყო დაშვებული მაგალითად ის რომ საბჭოთა კავშირიდან გამოყოფის მოთხოვნას რომ თლელი საქართველო იზიარებდა გარდა Abhazetisa de egreț odăbul samkret osetisa, mașin ჩვენ mati poziția argavitualistine, troța Tbilisi da Sakartvelos sva teritoriebze, mačoris Abhazetis, damokdeblobis mopovebas an dakavshirebit referendum svatarebdit, Abhazebi da osebi Kremls mimartavdnen tkhovnit rom isini darchenel uknen sabjota kavshiris shemadgenlobashi, mere davamkhet kanonieri gzit archeuli khelisupleba da rogorc Tbilisi azriurat gaiqo opoziciasa da khelisupleba shoris da tavat deputatsiats da iksaksa Rugali Magidisa da mokalakita kavshiris tsalmadgenlebat, ase mokhta sabolo jamshi Abkhazets umaglis sabchoshits kartvelobma ver uznulqavit, Abkhazets umaglis sabchos tavzhdomaris archeva romelits kotit sore chven gvekutnoda vinaidan tarobis tavzhdomare etnikurat Abkhazi unda qopiliqo imzamidel kamdevlobis tanakhmat da ase shemdeg. Moglet, am dat șebul mai șes, mă rog, abhazuri, aseve, cartuli, mi-guana im conflict, am de romelic, camet, i twisada, camet, i drizgan, molobași, mim dinare, obdada, mi-am martva gaut se bulivar, ai sruligul stolobit, am bob, rogor șez lo, atara, sa cartulum, celic adis, eti twisada, camet, drizgan, molobași, sa cutari suverenul, uplebe, bi dai, abhazet, teritoria ze, mai jucat, da, da, kira bulu, bovic, e bismeșu obit, practiculat, rusuli armia. Cerdilo, Kavkasie Lebis, Helit Gwebzoda, Atas Ras, Otmuzda, Tamet, Tatormet, Lebši, Abhazeci, Swatchori, Soret, Kavkasie Urikwedana, Opebida, Ormuzda Metormete, Batalioni Gamoikena, Rusetma, Uriatas, Ruacli, Saumari, Mokmedebis, Drosac, Maširodesac, Bohta Intervencija, Sakartolos, Teritorii și da cartelii se grăsesc de bulis amcretoset. Scalțe mi se urna celist umrebi care ian, batoni gocea, jojua, da batoni vahtan colbaia, mnogi salnu iz batoni bo, madluba, gadeți mai și monați lovi sa tuis, zalian ușnul lovan tema su hebit holme. Cartul media gagere bulia populisturi sa ket hebit am stuara sa ak așuli regulia mi si jamtelo mi zgomare oba, ragadat cu etileba unda mi vigot, unda gaușua, targa ușua, salitua ceamot, tarva ceamot, gadavi cu anot, idzule bit cu eba zi, argadavi cu anot, da șemdec, mașiroța, practiculat oveli dreg, oveli sati,
უმოქმედობაში გატარებული დამატებითი თავსატეხია ქართული მხარისათვის დაათვოს ურთიერთობები ოსებთან და აფხაზებთან და ეს ჩატეხილი ხიდები ააშენოს თავიდან. არაერთხელ მოგვისმენია განცხადებები, რომ ახალი ფურცლიდან უნდა დაიწყოთ აფხაზებთან და ოსებთან ურთიერთობა და ასევე მოგვისმენია ძალიან ცოდნე ადამიანების პოზიცია, რომ ახალი ფურცლიდან კი არ უნდა დაიწყოთ, იმ ეტაპს უნდა დაუბრუნდეთ, როცა ჩვენ ძმებად ვთვლიდით ერთმანეთს და როგორმე უნდა ნდობა აღვადგინოთ, რაც კიდევ ბევრი სხვა პრობლემის დაძლევას შეუწყობს ხელსო. და ალბათ ეს თეორია ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია. Თუმცა ენგურს გაღმაც და გადმოღმაც ვართ თაობები, მე და მარიამი მაგალითად ბატონებო მივეკუთვნებით იმ თაობას, რომელიც ომის შემდგომ დაიბადა და ჩვენ ერთიან საქართველოს სამწუხაროდ არ გვიცხოვრია ჯერჯერობით. არ ვიცნობთ არცეთ აფხაზ, არცეთ ოს ახალგაზრდას, არ ვიცით მათი მენტალობა, მათი დამოკიდებულება სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით და მე გულწრფელად აფხაზი ახალგაზრდების პროტესტის საქართველოსთან მიერთებასთან დაკავშირებითაც მესმის, იმიტომ რომ ისინი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში გაიზარდნენ პროპაგანდისტულ გარემოში, სადაც ქართველი აღქმული იყო ოკუპანტად მტრად და სადაც ყოველ 30 სექტემბერს სამამულო ომში გამარჯვებას ზეიმობდნენ, კონცერტებზე ლექსებს ათმევინებდნენ და ამღერებდნენ ეგრეთ წოდებულ პატრიოტულ სიმღერებს, რომელიც ძირითადად ქართულ მოძულეობაზე იყო აგებული. პრინციპში რა პოლიტიკასაც თბილისი ატარებდა, გააქტიურებდა ანტირუსულ პოლიტიკას და ანტისაოკუპაციო პოლიტიკას საქართველოში, ეს სარკისებრი ეფექტით ხდებოდა ხოლმე აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში, სადაც კიდევ უფრო მწვავე და ძლიერი იყო წნეხი საქართველოს მოქალაქეებზე, მათ შორის აფხაზეთში მცხოვრებზეც. ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს აფხაზეთიდან და მივესალმოთ გალში მცხოვრებ ჩვენს ათასობით თანამოქალაქესაც და მე არაერთხელ მივთქვამ ჩვენს ეთერში ჩემი მოგზალებული პოზიციაც, რომ თუ აფხაზებთან შერიგება უნდა მოხდეს, ხიდი ამ პროცესში სწორედ გალელებმა უნდა შეასრულონ. იჩაგრებიან ისინი, მათ არ აქვთ ეგრეთ წოდებული სრულფასოვანი მოქალაქეობა აფხაზეთის, ვერც არჩევნებში მონაწილეობენ, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი არიან 60,000 კაცი აფხაზურ რეალობაში, პოლიტიკურ ვითარებას გარდატეხავს და ამიტომ არ აძლევენ მათ ამის შესაძლებლობას, უჭირთ ქართულ ენაზე სწავლა-განათლების მიღება და მთელი ამ წნეხის მიუხედავად ისინი პრაქტიკულად საქართველოს ინტერესს იცავენ აფხაზეთის ტერიტორიაზე და თითოეულ ჩვენგანს მადლობა გვეთქმის სწორედ გალის მოსახლეობის მიმართ. დავიწყოთ საუბარი მოკლედ ლუკაშენკო ბჟანიას შეხვედრასთან დაკავშირებით. ბატონ გოჩა, პირველ კითხვით თქვენთან გადმოვალ და შემდეგ აფხაზეთის უმაღლეს საბჭოს წევრის, მის ყოფილ თავმჯდომარის პოზიციაც ბუნებრივია საინტერესოა. თუმცა ეს მაინც პროფილური მიმართულება, თავად აფხაზური აფხაზეთთან დამოკიდებულება, მე მინდა ისეთი პირით დავიწყო საუბარი, რომელიც ქართული პოლიტიკიდან უყურებს არა უშუალო ჩიგნიდან, არამედ არსებულ რეალობას. ბატონ ვახტანგ, უკაცრავად, ბატონ გოჩა, არ მოხდა აღიარება ბელარუსის მხრიდან, რა მოლოდინიც ჰქონდა და არც ახლა მინსკი ამნაბიც არ დგამს. მაშინ რას უკავშირდება მთელი ეს პროცესი, ჩასვლა ბიჭვინთაში ლუკაშენკოში და შემდეგ სამაგიერო ვიზიტი უკვე სოხუმიდან მინსკის მიმართულებით? იყო მოლოდინი თავდაპირველი ვიზიტის დროს, რომ ეს პუტინის თხოვნა იყო პირადად ლუკაშენკოსადმი, რომ მას გადაედგა ეს ნაბიჯი ბიჭვინთის აგარაკის დათმობასთან დაკავშირებით, თუმცა უკვე მეორე ვიზიტმაც ხატყო, რომ ღრმა და ეკონომიკურ მიმართულებებზეც არის საუბარი. როგორია თქვენი პოზიცია და განსაკუთრებით მე მაინტერესებს თქვენ მოისმინეთ ალბათ კობახიძის განცხადება, პრეზიდენტის ტვიტიც ნახეთ, რომელმაც მკაცრად დაგმო და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფა უწოდა ამ ფაქტს. საკმარისი და ადეკვატურია საქართველოს საქმეთა სამინისტროს განცხადებაც, გიორგი, ოფიციალური, რომელიც პირდაპირ ემთხოვოდა სალომე ზურაბაშვილის განცხადებას, რომ ისინი ბელარუსს მოუწოდებდნენ, რომ პატივის წეს ოკუპაციის შესახებ კანონს საქართველოსთან დაკავშირებით და სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას ჩვენი ქვეყნის, ესეთი იყო მსგავსი შინაარსის განცხადება, გაავრცელა წერილობითი დარჩიაშვილის უწყება. თბილისის პასუხი არის თუ არა ადეკვატური იმ გამოწვევების წინაშეც, რომელიც წინაშეც ვდგავართ და მათ შორის ოკუპირებულ რეგიონებთან მიმართებაში? კითხვათა, ასე ვთქვათ, მთელი კომპლექსია, ოღონდ მთელი, ასე ვთქვათ, ლაიტმოტივი, რასაკვირველია, ძირითადი არ ცდება ყველა ის კითხვა, რომელიც ახლა თქვენ დასვით იმ მთავარ პრინციპებს, თუ როგორ უნდა მიუდგეთ ამ საკითხს. და ალბათ მეც აღარ შეგეწინააღმდეგებით იმაში, რომ ბატონი ვახტანგი ჯობია ჩემს მერე ვთქვათ ამ საკითხს, იმიტომ რომ ის პირდაპირ უშუალოდ დღესაც წარმოადგენს აფხაზეთს,
cartul așa cum ați spus, am douăleșe cartul structura și legitimul cheli suplebas. Da, acel din gamă dinare, met ramu dinime, tab suplebas, metem ramu dinime, să aget chefe hot cu anteli excursiga, acetet. Erti momenti, modul iritit cei leba dați ceva să am cătăm că tuas pasul scăl să obțin. Dacă să-ți spun, teritoriul întâlnit nu bisagă de gena. Teritoriul întâlnit bisagă de gena. Este aris iurdiuli forma să aget chisa. Da, se cuvie, scva gvarat verdar, că tot și narsit. Ar nici n-aș marto teritoriul de abrunebas. Ce n-a? Ic musahle adamiane bibin țarian, im adamiane bis dabrunebam tower. Emitoro, schvag varat, argamova, mașin mudmiva dom și unda vicolta, ic pocane și arazros ardalak deba. Tu ar muhta, pirvel dikși morigeba. Ta șem dugom și uka șerigeba, emitoro, realura tesea, mese ureb, dobis sakit hiesare, urtule si sakit hi romelic, cen șori suka didihanie da cargulia. Dan tavari albat racun da ahvat ginot da dghesatski tu ki midis rameze mushauba es mushauba me gulis mop imas rom adamianebi romlebits moqvetili arian teritoriulat im adgils magram darcha ragats garkveuli adamenuri urtiertobebi razets dghende mushaobs is adamenebi romelsats dghes tsarmuadges tundats batoni vaqtan kesari adamenuri urtiertobebit ndobis aghdgena imetoro abkhazebma tavis droze ai shen ambobdi im periods ndoba iqo is rom rotsa sapshta kavshiridan dashlaza iqo labaraki mat miiges archivnebshi მონაწილეობა რეფერენდუმზეც მიიღეს მონაწილეობა ისინი ჩვენთან ერთად გამოიყვნენ მაშინ საბჭოთა კავშირს და რაც მთავარია მაშინ მოხერხდა ისეთი კანონმდებლობის ანუ ისეთი ინსტრუმენტის შენარჩუნება ისეთი ინსტრუმენტის დადება რომელმაც იმ მომენტისთვის მაინც ამაზე თანხმდები თორემ ისე მიდისაუბრი იმ მომენტისთვის ომს აგვაცილა ზოგი ამბობს რომ ეს მაინც მოხდებოდა მაგრამ ჯერ რაც მთავარია არამინ არ ვიცით რა შეიძლება მოხდეს მთავარი არის რომ შენ იმ მომენტისთვის აიცილე ის კონფლიქტური სიტუაცია რომელიც იყო და რომელიც ჩადებული იყო საბჭოთა კავშირის მიერ ხო იმიტომ რომ ეს ნაღმიდია აკაკი ასათიანი იხსენებს რომ გარბაჩოვსთან როცა უკვე გახსოვთ მისი გამოსვლა როცა ილაპარაკა რომ ჩვენ უკვე დამოკიდებელი ქვეყანა ვართ ეს იქ იყო საუბარი რომ გარბაჩოვმა მითხრა მაშინ თქვენ გექნებათ პრობლემები ავტონომიებთან ანუ რეალურად რადგან თქვენ ამ ნაბიჯებს გავს და ჩვენ არ გითვალისწინებთ იმიტომ რომ იქვე იყო საუბარი მაშინ SNG-ს მსგავსი რომ მოდით ბოლომდე ნუ დაშლით რახან მიდიხარ დაშლით მაშინ ეს პრობლემები გექნებათ ანუ რეალურად ეს პრობლემები რომ იქნებოდა ჩვენ ეს ვიცოდით ქართულმა ხელისუფლებამ მაშინ მოახერხა და აიცილა ოღონდ რასაც ჩვენ ვერ მოახერხეთ ბოლომდე, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ახალი ჩამოყალიბებული იყო სახელმწიფო დამოუკიდებლობა, ასე ვთქვათ, არ ვიცოდით ამ დამოუკიდებლობის ემოციური დამოუკიდებლობა უფრო მეტი იყო. რაღაცა ნაწილში დღემდე ვინარჩუნებთ ამ ემოციას, რომელიც თუნდაც აი ახლა ლუკაშენკოსთან მიმართებაში ჩანს. აი თქვენი კითხვა. Მე პირიქით ვამბობ, თუ ლუკაშენკო ამბობს იმას, რომ მე არ ვცნობ და დასაფასებელია ეს, იმიტომ რომ ის ურთულეს მდგომარეობაშია, ის და სომხეთი. Sfata șoris, ეს ორი ქვეყანა urtule zgomareoba și da didi zecola konda rusetidan, imitor ro mati tundats khelisuflebashi qopna im formit ratritats isini arian. Garkvozela damokidebuli iqo soret rusetze. Da Moskovma Moskovtan mat shezles. Ხო თავიანთი ინტერესის გატარება ეს იმიტომ რომ ჩვენ უყვარვართ ამას თავი დავანებოთ იმიტომ რომ მათთვისაც სახელმწიფოებრივად სწორი ესე იყო ხო რომ ისინი სწორნაბიჯს გავდნენ და ფიქრობდნენ რომ არ შეიძლება ასე ვთქვათ ცნობა იმისი რომ დე ფაქტო არსებული სიტუაციის დღემდე ინარჩუნებს ამას და მესეჯიც ეგ იყო მესეჯი იყო რომ და იქნება და ჩვენ სხვა რამე გვეთქვა თუ ესე ერთვები ხო აფხაზისა და გინდა ეს ურთიერთობა კონდეს აფხაზებთან და ქართველებთან მაშინ გარკვეულწილად მაშინ დაიტვირთე კიდევაც თავი იმითი, რომ იქნება და დავა ოფიციალურად, ჩვენ რადგანაც არ შეგვიძლია და არ ვიცი რატომ მოსკოვთან საუბარი, იმიტომ რომ თვლით რომ ჩვენ ვართ ახლა საზავო პირობებში. Ცეცხლია შეწყვეტილი საზავო პირობებში ვართ, ჩვენ არანაირი სხვა ურთიერთობა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ საელჩოების დონეზეც კი არა გვაქვს და ასეთ სიტუაციაში თუ კი გამოჩნდა ლუკაშენკო, რომელიც ამბობს, რომ იცი და მიუხედავად იმისა, ის ურთულეს მდგომარეობაშია, ხო? ანუ ნატოს ქვეყნები 250,000 ჯარისკაცი დგას მის საზღვართან, მდგომარეობა ერთადერთი რუსეთი თუ დაიცავს და ასეთ სიტუაციაში ადამიანი ამბობს, რომ მე დღემდე ვინარჩუნებ საქართველოსთან და ვცდილობ საქართველოსთან შევინარჩუნო ნორმალური ურთიერთობა და რა აფხაზებს არ ველაპარაკო, მაშინ აიღე შენ თავზე. Ის რომ დალაპარაკება შედგეს, რაღაც გარკვეული პროცესები დაიწყოს, იმიტომ რომ მოგვიწევს. იქნებ შუამავლის როლიც იტვირთოს. კი, აქედან გამომდინარე, ჩვენი განცხადება პირიქით უნდა ყოფილიყო, მე ამას ვფიქრობ, რომ არა თუ ის სხვათაშორის მოზომილი და შეკავებულია, მაგრამ პირიქით კიდევ უფრო მეც ვიტყოდი. აი რა სიტყოდით ბატონო გოჩა, ან რა უნდა ეთქვა საგარეო საქმეთა სამინისტროს ამ შემთხვევაში? ის რომ დღეს ჩვენ აფხაზეთის მიმართულებით, ცხინვალის მიმართულებით საერთოდ ნულოვანი გვაქვს ყველაფერი. ხო, საერთოდ არ მიდის მუშაობა, იმიტომ რომ ამაში დამეთანხმება ალბათ ბატონო ვახტანგის, საქართველოს დღეს პოლიტიკური კურსი რა უნდა იყოს, თითქმის არა აქვს.
და არანაირი ურთიერთობა არ ხდება, იმიტომ რომ გარკვეულწილად ერთი ნაწილი იმასაც კი ამბობდა, თავგახურებული ეხლა არის შანსი იმისი, რომ აგერ იმაში ომი აქვს რუსეთს და იქნებდა ხო მომენტის დაჭერა, რაც თავიდან ბოლომდე შესულელია. Მე იმასაც გეტყვით, რომ ცეცხლის შეწყვეტა პირველი და უბრალოდ იმითი საომარი იარაღით და იმითი ჯარით დაბრუნება აფხაზეთის, ჩვენ რომ ამაზე ასე ვთქვათ ხელი მოვაწეროთ, მე ფიქრობ ეს ჩვენს ინტერესებში. აბასხანელად როგორ გვაქვს წარმოდგენილი, რომ საომარი მდგომარეობით შევალთ იქ და რამეს ვიზავთ, ვინმე ამას ფიქრობს, რომ ჩვენ შეგვიძლია ომით თავი დავანებოთ, რომ შეერაღება ამისი ჰქონდეს. Omid gătetebuli dgind, dar mere ițchovro în mezobeltan, imas dgemde în fizicuri ganadgurebi șișia. Rusetan masa etnicurat chaqlapvis da miselakia gatkvepi șiși da șentan aqs fizicuri ganadgurebis. Chvengan mas eșinia ro khval da zeg martlats ar shemoiçires da ar shevides. Isi ar tsavides, sakme ruseti ise tu aso tvka dasusta, rom kartveleb sheezlebat shesula jarebit, ami șișia, kho? De șiși șen unda mouxna, imito ro me jari tarvapire, me minda masdan ekonomikuri urtiertobebi davalago. Მე მინდა მასთან შევრიგდე, იმიტომ რომ უთხრა კიდევაც რომ ის რაც მათ გააკეთეს, აი რაც წინა იმაზე ვთქვი რომ ისინი გამბოყვნენ საბჭოთა კავშირის დაშლის დროს, რომ ჩვენ ეს გვახსოვს, რომ ჩვენ მათთან ერთად ცხოვრება გვინდა, ის რომ იქ იმაში რა ქვია სიტუაცია შეექნა, თბილისის როლი უფრო მეტი იყო ვიდრე იმ ადამიანებისა რომლებიც იქ ცხოვრობდნენ. თბილისს ჰქონდა ის დამოკიდებულება, რომ რა არის 80,000 აფხაზი, როცა ჩვენ ასეთი დამოკიდებულებამ დაგუღა. Ასეთმა დამოკიდებულებამ შენ კარგად აღნიშნე რუსეთი ჩართული იყო ხო ამაში. ბუმერანგებით მოუბრუნდა აფხაზეთი სინამდვილეში თავისი პრინციპით. კი ის არისო როგორც დამოუკიდებელი სუვერენული რესპუბლიკა, მაგრამ შედარება შეგვიძლია უკრაინასთან რაც მოხდა, მას ეს დაემართა მერე უკვე თავისივე ასე ვთქვათ ტერიტორიაზე და ჩეჩნეთშიც დაემართა ხო? ჩეჩნეთში დაემართა. ანუ რეალურად ორი ომის. ამას რატო ვამბობ, იცი რომ როცა მართალი მიდგომა უნდა გქონდეს აფხაზთან და ასევე ოსებთან მიმართებაში. ჩვენ დიდი შეცდომები გვაქვს ასე გარკვეულ თვალსაზრისით ჩადენილი. თუმცა ბატონო ხო ჩამობოდიში ჩაგეკითხები თქვენ როდესაც ძალიან ბრძანეთ რომ აი ამ ხელში კულებას ხელს მოვაწერდითო თბილისი თავს იმართლებს იმით რომ ჩვენ ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულებას ხელს არ ვაწერთ იმიტომ რომ მაშინ უნდა ვაღიაროთ მხარეთ ან დამოუკიდებელ სახელმწიფოთ რომ მსგავსი ტიპის შეთანხმება შეგეს და დღეს თბილისის პოზიცია როგორია ჩვენ ოსებთან და აფხაზებთან პრობლემა არ გვაქვს რუსეთმა მოახდინა ამ ტერიტორიების ოკუპაცია და რუსეთს ფაქტორი რომ გამოირიცხოს აფხაზები ყვავილები დაფრთებიან. Ну დაახლოებით ესეთი თეორია აქვს ხელისუფლების საფარში. რაც სიმართლე არ არის. რაც იმას გავს რომ ხარკოვში რუსებს დახვდებოდნენ ყვავილები. ხო, კუდის რომოლოდინი ქონდა. ხო, ასე ისევე როგორც ესეთი შეცდომა მოუვიდა ამ ხო ამერიკის შეერთებულ შტატებს ხო ითვლება, კაი რუსებს მოუვიდა. ამერიკის შეერთებულ შტატებს არ მოუვიდათ, მათ ეგონათ რომ რუსეთი უნდა ჩამოშლილიყო, ეხლა უკვე რუსეთის ეკონომიკა აღარ უნდა ყოფილიყო. შეცდომების მთელი წებებია, ეს ჩვეულებრივი რამეა, მაგრამ ჩვენ ვართ ქვეყანა რომელსაც რადგანაც გადავჭით ვართ გაეროს წევრი ქვეყანა, ჩვენ უკვე გარკვეული ცივილიზაციურად შეგვესწავლა აქამდე. რას ბევრი რაღაც ისწავლა შეიძლება. დღესაც, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ, ამის წინ საუბარი წავიდა რა დროს ნეიტრალიტეტია, როდესაც ესეთი სიტუაცია. გააჩნია ნეიტრალიტეტში რას გულისხმობ? ნეიტრალიტეტში იმას კერ ხელები ჩამოუშვი დაჯექი და ამის ელარჯის ჭამის მეტი არაფერი გააკეთო. ნეიტრალიტეტი უდიდესი მუშაობაა. მუშაობა იმისა, რომ შენ მინიმუმ აზერბაიჯანი ყავს დღეს და თურქეთი, რომლებიც რეგიონალურ ჭრილში დაინტერესებული არიან შენი ტერიტორიაზე. და შენი ტერიტორიაზე რამდენად მოხდება ევროპასთან კავშირი. ანუ მოკავშირეები ბუნებრივად როცა ყავს, თანაც დიდი მოკავშირეები, ამას თუ მიამატებ შუა აზიას და მერე შუა აზიის იქით ჩინეთსაც აქვს დაახლოებით ეს ინტერესი, ვებერთელა კლასტერი გამოდის სახელმწიფოებისა, რომელთანაც შეუძლიათ ცივილიზაციურად თქვა, რომ მოსკოვისა და ვაშინგტონის ეს დაპირისპირება, კი ბატონო, გასაგებია, მაგრამ იქნებდა მოხერხდეს. ანუ კონსენსუსი საქართველოსთან და შუა დერეფანი ტერმინიც კი ნიშნავს იმას, რომ არსებობენ ქვეყნები, რომელთაც შეუძლიათ სხვანაირად, ასე ვთქვათ, სხვა პოზიცია იყოს ვიდრე დაპირისპირებული ის ორი პოზიცია რომელიც არის. ლუკაშენკოც კი იტოვებს ამას. გამომდინარე აქედან ჩვენ ქართულმა მხარემ უნდა მოვახერხოთ და გამოვიყენოთ ეს მომენტი, რადგანაც ის თვითონ გვთავაზობს, რომ მე არ მინდა ქართველებსა და აფხაზებს შორის დაძაბული ურთიერთობა მქონდეს. თურქეთმა ხომ მოახერხა ეს რუსთან და უკრაინასთან მიმართებაში, ხო? დაახლოებით, აი კიდე გეუბნებით, მოდელებს გააჩნია, რას გამოვიფიქრებთ, რას გავაკეთებთ და როგორ ვიაქტიურებთ. ყველაზე აქტიურ ფაზაში უნდა იყოს დღეს ქართული დიპლომატია. და დღეს მე ამას ვერ ვხედავ, თუმცა გონი ყველაზე მკვდარი არის ქართული დიპლომატია. წარსულთან შედარებით ახლა მის გაყენული არის ბატონო. მაგრამ ტრაექტორია შეხედე მოძრაობის, ხო, აი ჩვენ ხომ ამაზე ვლაპარაკობდით. ღარიბაშვილის ტრაექტორია. კი, შეიძლება და
s-a interesat cu nămdulat aceste șanse de rotsa gândeleva Munchenis conferințe. Ic cei lebo da imaze metistva, mitumete Azerbaijan. Vidra sa acasus hemaris, răsăt didi curată gama conferințe. Iar are, ca să spun, gacinia, rugur, da, mutcov, șen poziția. Anu, șeizile boda, amiskide, upec, ceamucale, beba, actiuri neutralități de la parache, actiuri niște obsimasurom, amisapuzuelia, da, Lukashenko situația, ci șeizile boda, amucale, nebulucos, tu martela gindaro, ragața, garco, uzulat, hval da zec, daiți cu abhazeta la parache, daiți cu schinvalta la parache, es, auzile belie, da, mobice. Teori rame șeizile boda, tu mi-ți ajungi, vorbim, da, tim, na, bicep, romel, sunt nagade, gas, halus, plobis, mhreidan, i se rogor, tari, sa, ce rog, situația și ce anicoagnis, uitare, bine, gaum din ele, bate în oaxta, cu ani poziția e cneba, s-a interesat Lukashenko cu profesorat, a slab în Jania, s-a vizitat în Dakoševi, ce ani am denimit uistin, uihilat Lukashenko, tava ceasul, abhazeci, scoate scoasa, e trebuie să sa cum hareb, ma am asta, ardar, cu oficialul revizit, era gana, ic, ram denimit nuansi, oda, se om hareb, ce ar fi arab, nen, art, s-a abhazet secretul de bulu prezident, da, art, belarusi, s-a piruol, pere, am vizit oficialul, tahua, uihilat, ce ani abhazet, ზეთი სეკრეტოდ აბული პრეზიდენტი ბელარუსში და მოლაპარაკებათ ამ აგდესთან ჯდარი ორი მხარე ერთი ბელარუსი და ნუ მეორე მხარეს ვერ უწოდებ თუმცა ეგრეთ წოდებული მხარე ბატონ ვაგოჩამ აღნიშნა რომ შესაძლებელი იყო რომ საქართველოს ხელისუფლებას ეს შანსი გამოეყენებინა და სხვანაირად სათავისოდ გამოეყენებინა ეს შანსიო ვიხილეთ ჩვენ საქართველოს პრეზიდენტის განცხადებაც ოფიციალური განცხადება რომელიც სუვერენიტეტისა და ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონთან დაკავშირებით საუბრობს და სალომეზურაბიშვილი და ფაქტობრივად იდენტური იყო საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება, რომელმაც დაგმო ასლან ბჟანიას ვიზიტი ბელარუსში. Როგორი არის თქვენი პოზიცია, რადგან თქვენ ყველაზე მეტი იცით აფხაზეთთან დაკავშირებით, საინტერესო არის თავად აფხაზეთში რა განწყობები არის ამ ვიზიტებთან დაკავშირებით საზოგადოებაში და ასევე ეგრეთ წოდებულ მაღალ ეშელონებშიც. დიდი მადლობა, მიესალმები თქვენს სტუმრებს. Mă cotez la paragob, da, ca bine o reformă, pentru că ni se cargat ca atât, ca atât, ca atât, ca atât, ca atât, am ce problema și rom, armicul, sfatul, gocea, sitchli, da, horcit, mi-a rogot, uite, mas, ak, au șeri, biconda, abhaze, ci gagra, stan, kerdot, ce ne tat, vitanam și omlet parlamentar, mas, am fost și cu comportul, rametu, ce ne azrebi, ak, mister, toți ați citit, am trebuit să-i tmanec. Da, madluba, zalia, cam ia duila man, dres, a ce mi poziție bizafic sireba, vina i dan, can mi vorba armomicev. Pe ușe mi trebuie să-i leba, da, im trebuie să-i leba, ca mi vorba, ma gram, tavare, erom, tres, ai, rad, tkven, zanet, maria, abhazetan mi marteba și bolo praza, rogor și-i leba, da, vina hot, abhazetis, hvalindeli tre. Cven, vergavci, tim, charčos, rad, ეცხამეტე მეოცე უფროსო მეოცე საუკუნის დასაწყისში საბჭოთა პერიოდში ჰქონდა აფხაზეთსა და თბილისსა და სოხუმში. Ამ ჩარჩოს ვერ ვწდები თორე და გარეთ დგას 21 საუკუნე. 21 საუკუნე დგას, სადაც ასე ვთქვათ, ყველაფერი იცვლება. Ეხლა რუსეთის შესუსტების როლზე, ისა ფონზე, სწორად თქვა გოჩამ. რუსეთის შესუსტების ფონზე იზრდება თურქეთის შესაძლებლობები გავლენის თვალსაჩინით საქართველოსი და კერძოდ აფხაზეთზე, რამეთუ მას ეს ტრადიცია ჰქონდა თურქეთს აფხაზეთთან მიმართებაში, თავისი ინტერესები ჰქონდა, ასე ვთქვათ, იყო გავლენები დაწყებული, ასე ვთქვათ, იქ ფსოუდან დამთავრებული სულიად საქართველოსში, მაგრამ განსაკუთრებული გავლენა ჰქონდა ასე ვთქვათ, იქ აფხაზეთის ტერიტორიაზე. დღეს ჩვენ გამოვდივართ იქიდან, რომ სხვათ საზღავთ ყველაფერს გამეორდები იმას რაც ჩვენ ქონდა. ახლა მესმის მე პრეზიდენტის განწყობა იმ ფონზე რომ მას რო აკრიტიკებენ ყველაფერთან დაკავშირებით სააკაშვილთან საშინაო პოლიტიკასთან და ასე შემდეგ, მაგრამ ამ შემთხვევაში უნისონი ნორმალურია, ამდენად გამართებულია სხვა ამბავია, პარლამენტის ელჩი პირდაპირ დაქვემდებარებაში არიან პრეზიდენტთან, ამიტომ უნისონში რომ მოვიდა მათი განცხადება ეს
logicuria, tumța, șinarci, martlaza, arda, verdavet, ahmebi, miuhada, ce mi-i dedi patrivi, se mi-i sta mogzale, mi-i sta da, cnobisa, prezidența, da, sagarul, sa mi-i da, ucrebisa, rametu. Rana, Araxena, abhazeti, როგორც დამოუკიდებელი, თქვა რომ იყო კავკასიის შესანიშნავ და ლამაზ კუთხეში, მოინახულა ეს კავკასიის მნიშვნელობა აქვს ამას. Რა თქმა უნდა, ეს ხომ პოლიტიკურად დიდი მნიშვნელობა აქვს. ყველა სიტყვა საერთ თავისი დათვლით. Ამიტომ აბსოლუტურად მე შევხვდი არ ჩამოსული იყო Lukashenko, იყო ასეთი შეხვედრა და მაშინ მარგველაშვილის პერიოდში და მქონდა საშუალება რომ მეთხოვა მისთვის რომ შემახოდრა მან Lukashenko და Lukashenkოსთან მივედი და მადლობა უთხარი. Ერთ მისი ვაჟი ააყენა მაგიდასთან და მე დამსვა და ვილაპარაკე და ნუ ხა დიდხანს არ ვილაპარაკია. Მე უბრალოდ მადლობა უთხარი იმისათვის რომ მან დღემდე არა აღიარა აფხაზეთის დამოუკიდებლობა. Cargat excevian, ce zeulile, problemele cu sacma, utidi raudeni, utidi armogenili, belorusieși, dar ce facem de acum, ca ei mă dat cu a ceni poziția, dar politica ar și ei sluiba, am asta mi-ar tulebi. Am asta ne tat mi-a ghit, clar, am denat ca ulena moahte, ima nu gram, colegi, am trece, abhazeti structure, bi, dar pirul și abhazeti, umahlei sapciot, uahlo is period, și all twist, mi-ar tauta president Lukashenko, parlament, Da, mi-ați conda, im opozițiul Harestan Urtier Toba, scoate ce orice, mașin scoate scoana iratico, am abhazetist, am asta, dacă au citit, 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 dacă Cum să-i șeile pe fantazii, doneze momentul în care... L-am dat sadot. Rom, radom ar șeile pe rogor mediatorii, rogor șuamavali, sahali și eu, sadot, ragat, cam ce e bun situația și cam uichenot, misi și s-ar debloba rusetze. Sota și eu, zertet, cam o stoași. Lukashenko cum qua, s-a spus că s-a debutat, mima Gavlina Rusetis prezident, zeda, tu gândi, ce am avut cu un munci, jurnalistul tău, ce am avut cu un scoada, masta. Nahrai să este. Nahrai, tu, Gavlina Rusetze, Audena Rusetze, tu, Gavlina Ikreba, Bjaniaze, da, scoate, i-a să vă gumare, zic, cam o vikendă, tu mi-ai spus că s-a debutat. Teritoriul Cenova, Zvetah, mi-a spus că am midgoma, ce zic, teritoriul Cenova, roa, uicuiate. Teritoriul Cenova, s-a genam de, ce un bagaj s-a geni, isurtie toba, romelic, când zanet, isurtie toba, romelic, când Dat cum am de sus tot ceva, are cu iovar de tmopeni, li magra, când așa am coași, când zanet, isum, ce un șeuzele timzos, Sudat, cargat, avat, vadonul ce am o isetic, anum de blobi, șec, narcem, nu e bine să fie, romelic, gulis, hobda, abhazeti, teritoriul Zdarcenas, Arzaga ne muhari da datkebuli, tu ufro i ketar mi duar, dremde, sakartvelos teritoriis shemadgenlobashi. Magram, chven shesomas, shesomebze ushveb. Is rats chven akoluarebshi, chven da chven vilaparaget da chven mere bzanet eterši, shesomebi iqo abkhazetis khelisuplebi. Ra tkma unda u shesomot chvens ar viqavit, magram, tavari shesomat Tbilisidan modis. Ekhla ik kir chven umravlesoba viqavit, romelis gaxseneba, chaxseneba Mă șeurat copilat, tulirom, vaxenul, abhazet, romelicari, mohajile mi-au dus gahiznuli, zilita da turkeci, sa vaxenul, ceni, demografiul, piratesul, magra, cola ce am tuvași. Es arari zis, tavari, rat, ritat, unda, grehem, zvande la ceni, ceni umbrau lesobi. Um, tavari, go, is politica, romelicari, gata, rebda, tfilisi, sa cum tam mi-martebași. Tfilisi, roca, șeiknau, goali, magida, da, cola, se tuva, tertianat, Chamucali bebulat, atarem da da, chatara da, isarcem ne biromel thalan. Guali magi da umrabli so bitmovi da rom sa cuiton cam sa curdia da guali magi da rol de boda. Ise rogot scot scot momente bi. Aman cargir momente introi sa tui si thamace da abhazeb zdana ca ertiani zala rogot zaid gilara sconda tavis dozo magla. Rotsa es guali magi da. Xodat am guali magi dis
Cartele burat, ikna șeknili, igive, abhazeti, abhazeti, și ikat, hratul tetmet de partia, romeli sam gal magida și igaritienda, dar oca este da igra, da igra isic. Amitomari, isa sa tukem zanet, vera vilcieto. Ibi roca, erti, džgupi, laparakom da, rom, arika, teotaro, tarčenve, bi, cudia, argie, escanoni, uzdekli, travo, zarva, tetmet de magrav, radgan, escanoni, ari suge, tukat, tahia, rebuli, rogot, scanoni, rumens, scoate sus, abhazem za sarum, da, tam canoni, smina magra. Aș putea rogoți documente, să mă arăt lui acte și emigrarea, vicnăm cavatarul tarcionului, vicnăm de sapcazem să zarul dat dat. Mă rămân, pirul turist dros, o să dai exuitar, o să dai obligație, e greu aia aici. Ce în pirul turci, am o să dai exuitar, a vicnăm cu o să dai. Da, mohta isrom, nu imat mai ertianul, am dat, ce m-am dat, am dat, am dat, am dat, am dat, am dat, Vrgali mă gândiți că e toba da. Schada schua partie, e toba da, gipsi, ce am dgari, rogor sfilișii. E ugne bode, dar așa în armie, cum da monatul lui Barcion lipsi, am ito armie, da uzam ego Barcion lipsi monatul lui, am ito moi govoro na uma gagrași, ce dați, cartoli, mosahle, bisamul ce lui, umbravle s-o bai ho, da, goro na uma moi ga, ce ma, scot, armie și ni am situ, cum sa, vari de gamanat cu avestau, anti-cartfeli, tavisi bune bida, tavisi și aici mă uit. Analogiul situației, adică, ce ni șudi adgili, ce de boda, am tetmeti dan, scoada scoai romne bidan, tetmeti dan, mă uit, holot huti, tu ar trebui, tunca, șansi, conda, ce ni, cuela danacenci, chide verti, scoada danacenci, mă uit, ești și șudi mai. Magram, ai am cahet, chide ba, mă uit, anaisom, ce ni, bolom de, vera vircie, sacra ce ni, deputati, ce ni, zubaji, da, set nairat, mohtarom, i set amovide, amovide, magram. Tava vreau să mă uda ce în tertianul e tertianul ba, hoci, teuzi sa idan peba, tavida. Este al peba și cu adu, sudi de mărăt. Gamut mai este. Gamut mai este, asta mi-ar gavi ce vreau. Am idom, tfilis, sunt numai rotagar, ca patroni, tu ai axenit și cu adam hoba. Rota cea mai ușeală, is zuiat din scări supleba, cea mai ușeală, trela, mastan, mibmula, cel mai is politica, abhazet, tam martiba și da. Es logicuria, tunța, bumei privida. Samu kalako da, pe risipi, ba, pacti urat, gagzel, da, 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 ჩვენ გვიჭირდა პოლიტიკური ლიდერის როლი, რა თქმა უნდა ამას ვერ გავეცებით, მაგრამ ყველა შემთხვევაში იმას თქვენ ჯერჯერ ახლეთ და არის მუსირებს სიტუაცია ასეთი დამოკიდებულება უბრალოდ გავასწორებ იმდენ რომ შეიძლება თქვენ ტერმინოლოგია შეგეშალოთ. Ტიკ აფხაზი უნდა ყოფილიყო აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე, როგორც აფხაზეთის პირველი პირდა. Თავრობის თავმჯდომარე ურთიერთშეთახმების კონსულტაციაში არისო, მაგრამ ხელშეკრულებით უნდა განსაზღვრო. ზეპირი შეთანხმებით უნდა ყოფილიყო ქართველი, დიახ. დიახ, ზეპირი კი არა, რაც კონსულტაციის დონის დოკუმენტი არა, აფხაზური მხარის და ჩვენი მხარის წარმომადგენლობა შეთანხმება ხელმოწერილი დოკუმენტი დღესაც არსებობს და ყოველ შემთხვევაში არქივში ინახება. Romlis Mihedidas, unda copilul, taurubis, taurubis, cartulii, da, es cartuli, unda, cartulis candidatura, unda, amorie, bina, cartul, deputat, fracție, abhazetis, umarli, sapcioși, magram, babiton, matan, șetah, mebuli, tulista, șetah, mebuli, candidatura, kivi, lomina, de tonebuli, candidatura, mat, ceagdes, imitoro, umrauli, sau abhazet, sconda. Istim, ima, da, brales, cartulii, cei doi, cartulii, ce zic, urma, samat, suar, copiti, misa, magram, cola, ce-mi spune, umrauli, sau bat, scveda, abhazetis, deputația, am as plusi, ce-n, am denit, ce-n, mihavi, tu, ce-n, cam șans v-au dit, etianova și umrauli, sau bat, da, mohta, israt, mohta. Da, mișem de, ce-n, za, da, ukit, haut, absolut, urat, scuat, cam o ikene, se, ce-n, ita, bneuloba, da, ubeni, da, am as și mecem, ta, sau abrale, pirov nulat, mi-au prometit că am fost în Conda Magda, a ce-i lebă de aici, pro, cada gve doar, ragața, sacrifici, soane era copil, cum am avut, dar trem de am as picrop. Magram, ca și noi, și mohteboda, is, rats mohteboda, ceabasis, scuat, David Arobi, șemde, gamitu, abhazeti, staurobi, stauri, zomares, unda, armovit, gena, in ministrebi, romrebis, atunci, practic, ulat, armasul, structure, tavari, ikunen, esic neboda, ministri, și negația cu etamenești, esic neboda, zalovani structure, esic neboda, pans, banki, finanța ministri, da, economic ministri, da, așa, amitom, იმას, ვინც არ უნდა მოკლუ ქართულ პოზიციაზე მდგომი პიროვნება, იმას ვერ დააყენებდა. ამიტომ გაგზელდებოდა ეს ვაივაგლახი და იმათ გადაწყვეტეს დაიყენებინათ ისეთი პიროვნება, რომელიც ამას გააკეთებდა, უყომანოდ და კლევაც გააკეთა. თუმცა
Mavruma, tavisi sakme, gnada, mavri unda tsavides o imistvis arigot, man gaaketa tavisi sakme da ramodeni metveshi is gaushves. Rogots miugebeli kartuli mkharisatvis, magaram khom gaaketa is sakme, gaaketa. Diah, es iqo da es da do gavagzelot, zalyan moklet bjanias tema. Bjanias temasan dakavshebit upro მე მაინც ვიტყოდი ახლა პრეზიდენტსა და საგარეო საქმეთა სამინისტროს პოზიციები გასაგებია, თუმცა ასე ცოტა სხვანაირად გავაკეთებდი. მისაღები მეტნაკლებად არის მაინც ის, რომ პარტიული მართული პარტიდან რომ არავის არ მიეცა ასე ვთქვათ შეფასებაც, ისიც არ იქნებოდა. ამიტომ მესმის, მე კობახიძეს დამოკიდებულ და გამოცხადება პრაქტიკულად დაეთანხმა საგარეო საქმეთა სამინისტროს. დაიერთა სხვა ფორმით და სხვა შინაგან. სხვანაირად ეთქვა, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი მაქვს იმ ფონზე, როცა მის მიმართ ამდენი ვთქვათ მიდის, ასე ამას დაიმოდებოდა. დიახ, ამას დაიმოდებოდა კიდე. კიდე ერთ თემა მინდა გამიხილოთ თქვენთან ერთად, ეს ეხება შემდგომ ურთიერთობას, ამ პოტენციურ ურთიერთობას თბილისსა და სოხუმს შორის. ჩვენ კონსტიტუციაში ღია გვაქვს ეს საკითხი დატოვებული საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენამდე, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის სტატუსი კოტირება მათი პარლამენტში სახელმწიფო მოწყობა აქვს ღიად დატოვებული. არადა ჩვენ თუ ქსურს აფხაზებთან და ოსებთან ურთიერთობის ნორმალიზებას პირველი ამ თავზე უნდა გვემუშავა, კონკრეტული ინიციატივა შეგვეთავაზებინა. კონსტიტუციაში ის გვიწერია, რომ აუცილებლად ევროატლანტიკური გზა არის ქვეყნის საგარეო კურსის პოსტულატი მთავარი, ხო? და ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი გვაქვს ღიად დატოვებული, იმიტომ რომ ალბათ ეს სამჯერ თემა მომავალში უნდა გახდეს. მაგრამ კონკრეტული შეთავაზება აფხაზებისთვის და ოსებისთვის ამ დრომდე არ გაგვიკეთები არც ერთ ხელისუფლების პირობებში. ჩვენ ნახეთ სააკაშვილის რიტორიკა ამთან დაკავშირებით, რამაც დამღუპველი შედეგი მიიღო პირდაპირ თქვათ, იმიტომ რომ მოკლე მახსოვრობა ვისაც აქვს, მე ინტელემაყურებელს შევახსენებ მხოლოდ რომ 2007 წლის ახალ წელს ჩვენ ცხინვალში შევხვდებით ერთ-ერთ კონცერტზე ნათქვამი. ოსების ოსეთის აღებას რა უნდა ორ დღეში ჩათვალეთ ჩვენია წრთნები გამუდმებით. ჩვენ გვახსოვს დაკეტილი ერგნეთის დახურული ერგნეთის ბაზრობა იმ მოტივით, რომ იქ კონტრაბანდული საქონელი იყიდებოდა და კორუფცია იყო, რაშიც ვეთანხმები, მაგრამ კორუფცია იყო მაშინ ჯარშიც, პოლიციაშიც, სამედიცინო დაწესებულებებშიც, დაგვეხურა ყველაფერი და ქვეყანას გაგვეჩერებინა, ხო? იმის მაგივრად ნაცვლად, რომ კორუფციას ამგვებძოლა მარტივი გზა ვიპოვეთ, არა და ქართული ლარით, ქართული ეროვნული ვალუტით, ცხინვალში კურსი ყიდიდი, ოსურ ქართული ოჯახები იქმნებოდა, ოსები ქართულ ენაზე გესაუბრებოდნენ განსხვავებით აფხაზებისაგან, რომლებმაც ასევე ცხინვალით იცოდნენ ქართული, მაგრამ მათში ეს ნაციონალისტური დამოკიდებულება უფრო მაღალი იყო აფხაზებში ვიდრე ოსებში და პრაქტიკულად ოსეთის პრობლემაც, სამხრეთ ოსეთის პრობლემაც მოგვარებული იყო. მე თავად ამ რეგიონიდან ვარ კიცით და სახელმწიფო პროგრამებიც მუშაობდა, ხის და სახურავის მასალებს გვაძლევდნენ, რომ ორ ოთახიანი რაღაც სახლები ჩაგვედგა ჩვენ სოფლებში. მე პირადად ყორნისის რაიონიდან ვარ, საბჭოთა ზროს ზნაურის რაიონი ერქვა ამ რაიონს. წარმოშობით. და ეს მთელი პროცესი მოარღვია სააკაშვილმა მისი ამ ომის რიტორიკით და რა შედეგიც მივიღეთ, მივიღეთ. ქართული ოცნება ამბობს, რომ მისი გეზი სამშვიდობო პოლიტიკაა, მაგრამ ჩემი შეხედულებით, რაც ჩანს, აი ბატონ გოჩა, ბატონ ვახტანგ, ქართული ოცნების პოლიტიკა არაფრის კეთება არაა. და ამ საკითხის სრულად ღია დატოება. ცალკეული პროგრამები გვაქვს, რომელსაც ცალკეული უწყებები კურირებენ და ახორციელებენ. ეს არის მათი ჯანდაცვის პროგრამა, რომ უფასო ჯანდაცვის შესაძლებლობა აქვთ, ან უფასო განათლების მიღების შესაძლებლობა. აფხაზი კაცისთვის ბოლო ვარიანტია, მე სხვათ შორის დავიტერესდი, ბევრი წავიკითხე. აფხაზები თავად წერენ, რომ ბოლო ვარიანტია საქართველოსში წამოსვლა მკურნალობის. ისინი პირველ რიგში აუცილებლად კრასნოდარის მხარეს, მოსკოვს, რუსეთის ფედერაციას განიხილავენ ძირითადად და თუ ფინანსური რესურსი არ ყოფნით იქ წასასვლელად, ან კიდევ სხვა ბევრი პრობლემა აქვს, რომელსაც ვერ ძლებენ, მხოლოდ შემდეგ მოდიან აქ. და ეს პროგრამა მუშაობს, არაერთი აფხაზი გადაგურჩენია, თქვენ პირადად არაერთ აფხაზ დახმარები ხართ ამ ტერიტორიაზე, მაგრამ ისიც უნდა ვაღიაროთ, რომ ეს ზღვაში წვეთია იმ უამრავ პრობლემას შორის, რომელიც დღემდე არსებობს და მოსაგვარებელი გვაქვს. რა უნდა გააკეთოს? აი ძალიან რთულ კითხვას ვსვამ ახლა, მით უმეტეს რომ 2023 წელია წელს და 30 წელი გადის სოხუმის დაცემიდან 27 სექტემბერს. მთელი თაობაა, ხო? რამდენიმე თაობა უკვე 30 წელი. წყვეტა და პაუზა, რომელიც ურთიერთობებში აღარ ქონია, მაგრამ ესე გაგრძელებაც ფიზიკურად არ შეიძლება. აფხაზეთს ორი არჩევანი აქვს და აფხაზური გამოთქმაც ვიცით, ხო, ჩვენ რომ
raga zvam, ștantkos, barem okeanem gadavklapos, okeane Rusetia, zva Sakartvelo, da batoni gochas me absolutorat ve tanxvebi. Tavs datsulat ver grdznoben Tbilisistan urtiertobis pirobebshi. Da rogorc sabchota dros chveni shinagani protesti khonda. Da ერთი ქართული ესეთი გამოთქვა გემახსოვრებად არაბიჭო მოსკოვშე ვეკითხები, იმიტომ რომ მოსკოვს უნდა გადაეწყვიტა საბჭოთა საქართველო როგორ მოწყობილიყო ან ელემენტარული გადაწყვეტილებას მიღებულიყო. Ეს დამოკიდებულებაც ჰქონდა აფხაზებს და ჩვენც მცირეერი ვართ რუსებთან მიმართებაში და ჩვენ საკუთარ მარიამის პოზიციაც რომ თქვა, საკუთარ შეცდომებზეც რომ გვესწავლა, უფროსი როგორ ჩაგრავდა, ბევრი როგორ ჩაგრავდა ცოტას და ამ მიდგომით რომ მიდგომ Konoda, ეს მიდგომები აფხაზებთანაც, ბევრ პრობლემას თავშივე დავძლევდით. Მაგრამ ძანეთ და ბევრი ბატონო შეესაბამება. Მე ქოჩამ აპატიებს რაღაცა ის მითხრა რაც გამომჩა და რაც სიდან თქვენ დაიწყეთ. Ამ განუახლებლობის შესახებ ცეცხლის შეხვედრის თემა. Მე მიყავი ჯენევის ამ კონსულტაციებში მონაწილე რამოდენიმე წელი და ეს თემა მუსირებდა მაშინ შესაძლოა პატა ზაგარეშვილი იყო მინისტრი. Da, mas konda ramodenime versia, tvkat rogor, tvkat aiztina tavidan es chikhuri mgomareoba. Oitsi darigeba kari, imat arundat, chven versi ver dautmobdit, ar datmoba stori iqo, va. Martlas amas kheli romoa, aset dokumentebs atsaren khels, saertashezuso amstis subyekti, agierebuli sakhetsebobi da shen rom აფხაზების ხასიათი რო ვიცი ნებისმიერ ამას კი არა ცოტა სხვა რაღაცაც ისე იყენებენ და ასე ვთქვათ ან გამტკიცებაც. ეხლა პრინციპში სხვა დონის აღიარებაც აქვს მაგაც არასულფასოვანი მაგრამ მაინც და ამიტომ ეს რა თქმა უნდა სტორია ეს პოლიტიკა საქართველოს პოლიტიკა მაგრამ მაშინ გეთახმებით რაც თქვენ ძალიან მარიამმა თქვა მეგონი რომ მერე რა გავჩერდეთ ხომ შეიძლება მოიძებნოს ესეთი მოდუსი შოთაშორის იყო და არის დღესაც ისეთი შესაძლებლობა რომელიც თავს აგვაცდენს ასე ვთქვათ რაღაც ამ ჩიხურ სიტუაციას პრინციპზეა ლაპარაკი ფორმის მოდელი თქვენ რომ ძალიან აბსოლუტურად გეთანხმები გოჩა კიდევაც დაგიდასტურათ გიორგიმ რომ ისინი განცდაში არიან რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ შოთაშორის საქართველოს ხელისუფლება მას ლაპარაკობს პრეზიდენტმაც სხვა პარლამენტის თავმჯდომარემ და მოადგილეებმა და ჩვენც კი მიმართეთ ჩვენი ეთერებს ამაზე მიუმართეთ ახლა ამის ინდულგენცია არ ქონდა მაგრამ ყოველ შემთხვევაში მათ ძალიან კარგად იციან მაგრამ ამას ჭირდება არა ისე როგორც დღეს ამბობენ უცხოდაც მოვისმინე ცოტა პატარა გადახვევა რომ როცა შეხვდნენ გორბაჩოვი და სხვა ბუში არა ნატო არა შენი ჭირიმე ამი დამთავრდება განვითარება და ის კი არა გერმანიაშიც ატომური იარიღა არ იქნება განვითარი განა და იმ დემოკრატიულ გერმანიაში არაფერი არ იქნება კიკი და კიკი დამთავრდა კარგად იყავი და ქაღალდზე დატანილი არისო და წდებაც საყვედურად უთხეს რატო თანხდებოდით ზეპირ სიტყვებას როცა შეიძლება და ქაღალდზე დატან აი აფხაზებს უნდათ ქაღალდზე დატანილი გარანტიები უსაფრთხოების და ეს უსაფრთხოების გარანტიები უნდა შევიმუშაოთ. Მე ჩვენ ვცდილობდით ახლა შეიძლება ეს ვთქვათ მცდარი იყოს და ახლა დიდი კონსტიტუციონალისტები მე არა ვარ, ვთქვა თუმცა რამოდენიმე კომისიის წევრი ვიყავით მეც და თქვენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რატომ არ შეიძლება და იმის დაფიქსირება თუ შეიძლება თქვენ მაგ გამახსენა ნატოში ჩვენი ყოფნის აუცილებლობა და ვთქვა სახელმწიფო ინტერესის დაფიქსირება თუ შეიძლება და რატომ არ შეიძლება დააფიქსიროთ კონსტიტუციურ ნორმად, ახლა როგორც თქვენ საბოლოო ჯეშმარიტების ინსტანციას არ მინდა ასე ვთქვათ ეს თქვა, მაგრამ და აფიქსირო კონსტიტუცია ბჯელობის კონსტიტუციაში წამოწიეთ ხო რომ ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას რომ სამხედრო შეიარაღებული ძალებით იმიტომ გარგმნიტები რა თქვა როგორ გინდა ახლა შენ ომი დაიპყრო აფხაზეთი და მერე მათთან ერთად იცხოვრო და ძმობა განვითარდეს ძალიან მაგარი იდეა არის რატომ არ თქვა კონსტიტუციით გავაკეთოთ ამის გარანტია და არ უნდა მერე არც ის უნდა რა ქვია ხელშეკრულება არც ის უნდა ან თქვა სახელმწიფო მისი აღიარებაც ჩვენი ამიტომ არის თუ გინდა მოძებნო მე ამის გასაღება არ მინდოდა, მაგრამ რაღაცა თქვენ ასე ვთქვათ, გამაგიდეთ პროცედება. რატომ არ შეიძლება? ცოტაშორის ეს არ ამათო ჩემი იდეა, ჩემი მეგობრების იდეა, რომელიც ამ საკითხებზე მუშაობენ. ცოტაშორის ვის უნდა დაეკითხოს ხელისუფლება აზრს ურთიერთობის ნორმალიზების დროს თუ არა თქვენ? არა, რომლებიც თანაცხოვრობდით აფხაზეთთან და არიან, რა თქმა უნდა.
Da, ძალიან მაღალი სპეციალისტები ეგივე თქვა კონსტიტუციის თქვა მამათ ითქლება კობალიშვილი კობახიძე და მან მართლა იწება და ხო ეხლავე და ი ბოლო რას ვაკეთებთ ამ ის მესამე მუხლია კონსტიტუციის ტერიტორიული მთლიანობის გარეშე თქვა აფხაზების ბედის გადაწყვეტა მათი სტატუსის გადაწყვეტა მე არ მიმაჩნია სწორად მაინც ლა მის გარეშე იქნება ფედერალური მოწყობა ის იქნება თქვა ხო რა იქნება ამისათვის საჭიროა მაინც მოისინჯოს მოილაპარაკოს რაღაცნაირად გაიგო აზრი და მე შეიძლება ბრძანობი ამ ბრძანობა ამიტომ მე დღევანდელ ფორმულირებას მაინც უჭერხარ კეთილი მადლობა ბატონგოჩა გითმობ გიორგი ბატონგოჩა ბატონ ვახტანგმა ბძანა რომ დღეს 21-ე საუკუნეა ეს აღარ არის მე-20 საუკუნე მით უმეტეს მე-20 საუკუნის 20-იანი წლები როცა განსხვავებულად აზროვნებდა ნაბიანები და დღევანდელი გადასახედიდან მათი განშა ცოტა რთულია მაშინ სულ სხვა რეალობის წინაშე ცხოვრობდნენ 21-ე საუკუნის რეალობაში რა უნდა შევთავაზოთ აფხაზებს ისეთი რამაც შესაძლოა საერთო გადაკვეთის წერტილები გვაპოვნინოს აფხაზებთან Da, reci, დღევანდელი situația, 21-ე საუკუნის სოციალური წლები, სინამდვილეში საერთოდ ისტორია ცივილიზაციის, გარკვეულწილად ეს არის ომების ისტორია, ეს არის გადანაწილების, რესურსების, სახელმწიფოების, გავლენის სფეროების. Ეხლა ყველაზე მძაფრად იგრძნობა ამ ფაზაში ვარ შესული, თუმცა ვიღაცებს მიაჩნიათ, რომ იცი რა, ეხლა თუ რაღაც არ მოასწარით, მე კარები იხურება რაღაცის. თითქოს მე ისტორია აღარ გრძელდება. ისტორია ყოველთვის გრძელდება, იცვლება კორექტირებები რასაკვირველია დიდი ცვლილებების დროს უნდა მოახერხო შენთვის ყველაზე ასე ნაკლები დაზიანება მიიღო და მოახერხო ის რომ გაიუმჯობესო მდგომარეობა აქედან გამომდინარე ერთ-ერთი ჩვენთვის მთავარი საკითხი არის სწორედ ის რომ ყველაზე ძალიან რაც გთქვა ერთი არის ის რომ შენი ეკონომიკა განვითარო ეკონომიკის განვითარება კულტურის განვითარებას იწვევს ისე სხვაგვარად ეს არ ხდება მაგრამ ერთ-ერთი მთავარი საკითხი არის კიდე რომ ამ ყველაფრის განვითარებას აგერ გაქვს შენი აფხაზი და ოსძმებთან ისეთი კონფლიქტი მიღებული რომ რეალურად მათთან დალაპარაკება ალბათ ყველაზე კარგი ფორმაა ახლა შერჩეული ოღონდ ასეთ სიტუაციაში ასაც კონსტიტუცია ახსენე როცა კონსტიტუციაში გიწერია ნატო და აფხაზი და ცხინვალელი ამ შემთხვევაში ამას ხედავს როგორც მისთვის გაურკვებელს და მიუღებელს იმიტომ რომ და მის საფრთხეთ არის და საფრთხეთ არის თბილისი თუ კი თქვათ ამას აღიარებს გამოდის რომ მან ვინც დაიცვა და ეს გინდა თუ არ გინდა ჩვენ გვინდოდა ეს და მოახერხეთ რომ მივდენეთ ისინი ასე ვთქვათ რუსეთთან იმიტომ რომ ერთადერთი დამცველი მაშინ რუსი აღმოჩნდა ხომ ისი ასეთ სიტუაციაში შენ თუ გინდა რომ რაღაცები დაალაგო მოგიწევს რაღაც გარკვეულ კომპრომისებზე წასვლა და ამისთვის მზად უნდა იყო აი რამდენად ავარ მზად თუნდაც იმისათვის კიდე ვამბობ ან ვამთავრებ და ვამბობ თუ აგარ საფხაზეთი აგარ ცხინვალი ეს დავამთავრეთ საომარ მდგომარეობაში კი ბატონო ერთის ხრებ ამბობენ ჩვენ ხა ვის აწყობს და მართლაც არის ხო ისინი ლოგიკურათულია რომ საომარ მდგომარეობაში ეხლა საქართველოს აღმოჩენა რა უნდა იყოს ხო რამოდენიმე საათიანი შეიძლება იყოს აქ გადაწყვეტა რუსეთისთვის იმ სიტუაციის რომელიც მას სურს ხო აი თბილისს დაბომბავს და რა ამერე ხო მარტივად რა იყო ანუ რეალურად დღევანდელ სიტუაციაში გვაქვს ერთი რამის შანსი მოახერხოთ ის რომ ჩინური ის არის მხარეს თუ აირჩევ მე პასუხისგებლობა უკვე იმ არჩეულ მხარესთან ერთად შენს გაქვს ჩვენ ამიტომ გვაქვს შანსი მარტო რომ ყოფილიყავით ვამბობ ძნელი იქნებოდა გვაქვს შანსი იმისი რომ ამ დაპირისპირებაში არ ვიყოთ არც ერთის მხარე და არც მეორეს მხარე და მაფხასაც და ცხინვალელსაც დავანახოთ ერთი რამე რომ ჩვენ შეგვიძლია არა მარტო ჩვენ არამედ მთელი კლასტერია ხო ქვეყნებისა რომლებიც ამ ომის აცილება შეუძლია და თუ ომის აცილება შეგიძლია ჩათვალეთ რომ კიდევ და კიდევ უფრო მეტად ცოტა ხანში დადგება საკითხი რომ სადაც შვიდობა ადამიანები დაიწყებენ იქითკენ ტოლვას იმიტომ რომ არავის არ უნდა ომი არც ევროპაში არც შტატებში არც რუსეთში არც უკრაინაში და 21-ე საუკუნე მეს განაპირობა ჩვენი საერთერდრო ამოიწურა ძალიან საინტერესო მონაცემებით დავასრულებ დღევანდელ ეთერს და ჩემთვისაც აღმოჩენა იყო და ამ თემაზე ალბათ მომავალ გადაცემაში ვიმსჯელოთ მოკლედ ის რომ ოსეთში სამჯერ ჩატარდა ლამის სამხრეთ ოსეთში რეფერენდუმი რუსეთთან მიერთებასთან დაკავშირებით და სამივეჯერ უარი მიიღო კრემლისგან ეს ყველა მიცის ორი დღის წინ რუსეთის კვლევითმა ინსტიტუტმა გამოაქვეყნა მეგობარი ქვეყნების რეიტინგი სადაც
61 parametrit ჯამდება ამა თუ იმ სახელმწიფოს კეთილგანწყობა და რუსეთის კეთილგანწყობა სამ სახელმწიფოების მიმართ. Პირველ ადგილზე გავიდა ბელარუსი 99.5%-ით, ნუ მეორეზე ყაზახეთი, მეორე ყირგიზეთი, სომხეთი და აზერბაიჯანს თანაბარი მაჩვენებლები აქვთ 97-98%. საქართველოს ჰქონდა 5%-იანი რეიტინგი ყოველთვის და დღეს 24% აქვს, 19% არის გაზრდილი, მაგრამ ყველაზე მთავარი ამ რეიტინგში არის ის, რომ წელს რუსეთმა პირველად 2008 წლის შემდეგ არ შეიყვანა ამ სიაში ოსეთი და აფხაზეთი. Და ეს არის საინტერესო, მე თუ მკითხავ და სამჟელო თემაც და კონკრეტულად ალბათ გზავნილიც თბილისის ადმინისტრაციაში, როდესაც ჩვენ დიალოგის აუცილებლობაზე ვსაუბრობთ, 13 წლის განმავლობაში პირველად ამ სიაში როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოები აღარ მოხვდნენ ოსეთი და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი. დავიდოთ მოკლედ მოვლენების განვითარებას. Რაღაც სიგნალებს ვხედავთ და უბრალოდ ხელისუფლება უნდა დაინახოს ეს გზავნილები და ამოიკითხოს. ბატონი გოჩა ჯოჯუა, ბატონი ვახტანგ ყოლბაია იყვნენ სტუდია ნომერი 8-ის დასკვნითი ნაწილი სტუმრები. მარიამ გუჭაშვილი და გიორგი კასრაძე გემშვიდობები, დიდი მადლობა ყურადღებისათვის, ნახვამდის.